ნიანი გიუნტერი ალბათ მაყურებელს დამეთანხმება, რომ თავისი რუბრიკის ფარგლებში მოკლედ არც ერთ ასაკობრივ ჯგუფს თუ სკეს არ ტოვებს უყურადღებოდ და ამჯერად ის ჩვენს პატარა მაყურებლებს და მათ მშობლებს მისცემს საინტერესო რჩევებს, რა თქმა უნდა, სტუმრებთან ერთად და ბავშვების მოდაზე გამახვილებს ყურადღებას. დილა, მშვიდობისა და განსაკუთრებული დილა, მშვიდობისა ჩვენს უსაყვარლეს სტუმრებს ულაბაზებს. და მათ განსაკუთრებული ადგილი უჭირავთ დღეს, ჩვენ მიმსჯელებთ უნდა ჩავერიოთ ვარა ბავშვის ჩაცმის სტილში რა ასაკიდან ხდება სამოსი. ბავშვის თვითგამოკვეთ ხატვის საშუალება და როგორ უნდა მოიქცე თუ მრავალფეროვანი გარდაროების მიუხედავად ბავშვი ყოველდღე მხოლოდ ერთი და იგივე სამოსს ირჩევს, რა ახდენს გავლენას ბავშვის გემოვნების და სტილის ჩამოყალიბებაზე. ამ თემაზე ვიმსჯელებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად მიოსალმებებს ფსიქოთერაპევტს რუსუდან ფხაკაძეს, ტელესახეს ანუკი ქორქიას, ლიკუნა ჩიქოვანი არის წარმოდგენილი დანიელ შერგელაშვილთან ერთად. აი ეს ისეთი სტუმრები ყავს საოცარი შემადგენლობით. საოცარი შემადგენლობით, მაგრამ მინდა რომ სხვა კუთხიდანაც სათავეში კარში გაიგოთ. ზოგადად რა ახდენს გავლენას ბავშვის სტილის ჩამოყალიბებაზე და რა ასაკიდან გვაქვს პასუხისგებლობა, რომ ამაში მშობლებიც ჩავერიოთ და რა სახით? გესალმებით. ჩვენი სტუმრები ძალიან პატარები არიან იმისათვის, რომ ვილაპარაკოთ იმაზე, თუ რა ახდენს გავლენას მათ სტილზე, რასაკვირველია მშობლები, მშობლის სტილი მთლიანად გადადის ბავშვზე და ისინი ჯერ მათი გავლენის ქვეშ იმყოფებიან, სანამ დაიწყება თინეიჯერობის, ანუ მოზარდობის ასაკი. თუმცა მიუხედავად ამისა, მაპატიეთ რომ გეჩვენეთ, აი ამ ასაკში თითქოს, არ ვიცი, აი ამ თაობას რაღაცნაირად გამოკვეთილი ხასიათი აქვს და ეს ცდილობენ, რომ რაც მათ მოსწონთ, რაც უნდათ, მაინც დაგვიმტკიცონ, რომ ის არის კარგი და ასურული. ეს თვითგამოხატვის საშუალება და პროტესტი. მე მაგალითად ჭიდაობ უკვე ცოტხის შვილთან ჩაცმასთან დაკავშირებით, ფაქტობრივად ყოველდილით. კი, ამ ასაკშიაც გამოსთხოვენ ისინი თავიანთ აზრებს, ოღონდ ეს არ არის მათი აზრები. რასაკვირველია, ეს არის თავიანთი მულტისერიალების, რომ უყურებენ, გმირებს როგორ აცვიათ, რა მოსწონთ და გადაღება, კოპირება ხდება ყველაფერი იმისი, რითაც არიან ეს პატარები ახლა დაკავებულები. მათი აღქმა რითაც არის დაკავებული. გარემო აუცილებლად აქ ჯერ კიდევ მშობლები. მაინც ოდნავი პროტესტები არის გარემო ყველა შემთხვევაში ახდენს გავლენას, მე თუმეტეს თინეიჯერობის ასაკის დროს. ამოჩემება, რა ფენომენია, როცა გადატენილია გარდერობი, მაგრამ ბავშვი უსაკუთრო მაგალითად შემიძლია თქვა, რომ ირჩევს მხოლოდ და მხოლოდ ერთ შარვას. იცით, ესეც არის თვითგამოხატვის ერთ-ერთი საშუალება და პროტესტი, როდესაც ბავშვები გამოდიან მშობლების გავლენიდან და უპირისპირდებიან მათ და რასაკვირველია, დაპირისპირების ერთ-ერთი ფორმა ვლინდება ჩაცმულობაში, რომ აიჩემებენ ერთ ან ორ დეტალს, რაიმე აქსესუარებს, ან კიდევ ტანსაცმელს. ეს არის დამკვიდრდა აზრი, თითქოს ჩვენ არ უნდა ჩავერიოთ, უნდა მიყვეთ და ასაკი გადაივლის, მაგრამ რამდენად კორექტული უნდა იყოს ეს ჩარევა? იცით, არ ჩარევა მაინც არ არის მისაღები, იმიტომ რომ რაც არ უნდა პროტესტებს გამოთქვამდნენ თინეიჯერები, ასე ვთქვათ, რაც არ უნდა ამბობდნენ, რომ ჩემი საქმეა, მათი გარშემო მყოფ გარემოს დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ თინეიჯერობის ასაკს ახასიათებს გარიყულობის განცდა არის მთავარი და ოღონდ აი ეს განცდა არ დაეუფლოთ და აი გარშემო მყოფებს იმიტომ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომ აი რომელ ჯგუფსაც მიეკუთვნებიან, იმათი ხასიათის გემოვნების მიხედვით უნდა ჩაიცვალონ. გამოდგა რუსუდან, აი ეს პროტესტებიც გარდატეხის ასაკში და თინეიჯერობის ასაკში გარკვეულწილად მეტნაკლები არის ხოლმე, რა, ზოგს მეტი აქვს, ზოგს ნაკლები აქვს. თუ ახდენს დაუშვათ გავლენას, აი თუნდაც თავი რითაც დაიწყეთ ლაპარაკი, აი მშობელი ახდენს გავლენას ბავშვზე პატარაობის ასაკიდან, რა შეიცმევს, როგორ მოიქცევა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თუ არის რაიმე ისეთი ოქროს რჩევები, რასაც მისცემდით მშობლებს, რომ შემდეგ უკვე რაც გარკვეული პრევენცია მოვახდინოთ, აი თუნდაც გარდატეხის ასაკის პერიოდისთვის. დიახ, მშობლები
მშობლებს როცა გონიათ რომ თინეიჯერები პროტესტს გამოთქვამენ და მათი აზრი არაფრად არ აინტერესებთ, ეს არის ილუზია, იმიტომ რომ თინეიჯერებს ყოველთვის აინტერესებთ მშობელთა მხარდაჭერა, მათი აზრი შეიძლება იმ წუთას არ გაითვალის წინონ, მაგრამ აი ეს ბარა, ეს შეგონება, ეს ბარგი მათ ყოველთვის მიაქვთ, იმიტომ რომ რაღაც მომენტში მათ გაუვლით ეს მდგომარეობა. ძალიან მოდაშია, ახლა არ ვიცი, შავი ტანსაც ვწენები თუ ჩვენთან ყოველთვის მოდაშია, ხო? აი ყველა თინეიჯერსაც შეა ერთნაირად. თუმცა არის ახლა 1000 სტილები, აი ესეთი ფართხუნა შარულები თავის ჯიბეებით, რომ ეს მოსახერხებელია, სპორტული სტილი, ასე ვთქვათ, აი ეს ფართხუნა შარულები, კარგო სტილი, რომელიც აი ესე მოდურია, მაგრამ თავი არის ეს თვითგამოხატვის საშუალება, რითაც მათ უნდათ დაამტკიცონ, რომ ისინი არიან პიროვნებები და არანაირი და უპირესპირდებიან ჩვენს გარემოს. მშობლები უფრო კონსერვატორული ხდებიან, იმიტომ რომ ისინი უფრო ითვალისწინებენ სოციალურ სტატუსს, სოციალურ დაკვეთებს და თინეიჯერებისთვის ისინი სხვადასხვაგვარად მიჩნეულია, რომ ყველაზე ნაკლებ თინეიჯერებს მოხუცებულობას, მოხუცებს ახასიათებთ მარტოობის შეგრძნებები უფრო მეტად, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ თინეიჯერებში განსაკუთრებით აი 12-დან 19 წლის ასაკამდე თავარი წამყვანი არის აი ეს მარტოობის განცდა, მას არავინ არ უგებს, იმიტომ რომ ისინი ვერ აკონტროლებენ თავიანთ ემოციებს, თავიანთ ქცევებს. ხო, ჩვენ ვერ ვიღებთ და რა კაი ბავშვი იყო და რა და რა კარგი ბავშვი იყო და არის, ყველა ბავშვი კარგია, მაგრამ განსაკუთრებული სტუმრები ყავს. ანუკი, შენ თქვი რომ მაინც გააჩნია ასაკის მიუხედავად ლიგას საკუთარი თვითგამოკვეთვის ეს სურვილი, მაგრამ ძალიან კარგადაა გამოხატული მინდა ასე ლამაზად. რა თქმა უნდა, მე ვერევი ჩემი ქალიშვილის ჩაცმულობაში, მეტნაკლებად ვუმკლავდები ვაჟს, რომელიც უკვე 9 წლის არის. მაგრამ მე მაინც თვლი, რომ აი გამოკვეთილად რაც იყო ორივეს შემთხვევაში, აი ორივე იყო ძალიან ისეთი გამოხატული გენდერი, იმიტომ რომ იმას არ მოწონდა არაფერი ფერადი და იძახთა, რომ ეს არის გოგოს ფერი, თუ იყო რაღაც ეს მისაღებს თბილი ფერები თუ იყო, მე უბრალოდ რომ არ მინდა ეს გოგოს ფერია და მინდა ჩავიცვა რაღაცა მუქი. და ეს პირიქით არის, თუ რაღაც ორნამენტი არ არის მის მაისურში მაგალითად, აი შარვალში, ისეთი რომელიც გამცნობს, რომ ეს აუცილებლად გოგოს ფერია, მაშინ აპროტესტებს და იძახის, რომ პრინტი ის არის. პრინტი ვისი შერჩეული, ეხა მითხარი ლიკო. და მე მინდა გაპრანჭული, მე მინდა თან დავათვალიო, რომ სხვა სამასაც მომხიბლა, ეს განსაკუთრებულად ფერადია და ლამაზი ხარ ლიკუნა, ძალიან ლამაზი გოგო ხარ. შენ თვითონ არჩი ეს კაბა, ყოველთვის მოგწონს დედიკორასაც გირჩევს. გითხარი და? აი, მოგწონს? იმიტომ მიჩეს. ხო. და მე ჩამარჩვას. თურმე რო ჩაგაცვას, იმიტომ ირჩეს. მე კიდე აი ამ წვანე კაბით მოვიხიბლე და სხვა შეიძლება რაღაცა გარკვეულ მოგონებებს ინახავს, ხო, სამოსი. ახლა გამახსენ და თუ ჩემ შემთხვევაში რას მირჩევნან და მინდა გითხრათ, რომ ეს სტილი რაღაცა მეხსიერებას დღემდე მიყვება. ანუკე, შენ თვითონ როგორ იქცევი მაშინ ყოველთვის უთმობ შენ შვილებს? Ну, ამ შემთხვევაში ალბათ დიდ სტილობ, ვარს გულის ხო? ვართან ახლა ვცდილობ, რომ აზრი შევუცვალო, მაგრამ ეს მეორე ვარიანტია, რამდენად გამომდის თუ არა და მე რაღაც კომპრომისზე მივდივარ და ჯერდებით რაღაც ეს საერთო მოწონებულ სამოსზე მოკლედ. ბიჭთა მიჭირს ერთ მნიშვნელოვნად. ხო, აი ბიჭების შემთხვევაში კიდევ უფრო რთულია და კვლავ ალბათ გარდატეხვის სასაქს უბრუნდები, როდესაც აი როდის ხდება ჩაცმულობა, თუ შეიძლება ასე იქოს, რაღაცა საგანგაშო სიგნალად. ანუ მაშინ როცა ხო ჩაცმულობა, თუნდაც ექსტრავაგანტული და რა სახის უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ხო მთელი თაობები შეიქმნა და შემდეგ უკვე სხვადასხვა მიმართულებები, მაგრამ როცა არის ისეთი ალტერნატიული, რაც ნუ გარშემოყოფებს ყურადღებას
იქცევს გაკვირვებას და ხშირად მოდით თქვა კრიტიკასაც კი. აი ამ დროს როგორ ვიქცევთ? უამრავი სტილებია, მაგალითად გრანჟის სტილი არის ძალიან ვულგარული და მიუღებელი. ეს საერთოდ მეგაპოლისებისთვის იყო დამახასიათებელი. ესეც რა საკურველია პროტესტის ფორმაა, მაგრამ თუ ვილაპარაკებთ წითელი ხაზები, სად უნდა გაეროს და როდის უნდა მივაქციოთ საგანგაშო, როდის უნდა იყოს, როდესაც არის ბავშვის ქცევაში მკვეთრი ცვლილებები, აი საერთოდ ვეღარ ვცნობ ის კი არა, ეს რაღაც ფსიქოლოგიურ პრობლემებზე მიუთითებს, ასევე როდესაც მოზარდი იცვამს ძალიან დახურულ ტანსაცმელს ყოველთვის ამინდების და მიუხედავად შეიძლება იყოს სიცხე ან რაღაც, მაგრამ ის შინაგან ჩაკეტილობაზე მეტყველებს. ჩაკეტილობის გარდა საგანგაშო შეიძლება იყოს, რომ გარდა იმისა, რომ იგი მალავს თავის ხეულს, რომელიც არ მოსწონს, ნუ რაღაც ფანტაზიებში ან რეალობით არის ეს გამოწვეული და გარდა ამისა იქ შეიძლება იყოს დასერვა, რომელიც ძალიან მიღებული კი არა, როდესაც მათ აქვთ პროტესტი, გარეთ ვერ გამოხატავენ ამას და თვითაგრესიას მიმართავენ, მაშინ მშობლებმა აუცილებლად ყურადღება უნდა მივაქციონ, ხო არ მალავენ ის რამე სხეულის გაზიანებას. ეს სხვა თემა აუცილებლად გავაგრძელებს, სხვადასხვა თემებზე ლაპარაკს, რადგან როგორც თქვით, რა თქმა უნდა, საუკეთესო თვით გამოხატვის საშუალებაა ბავშვებისთვის და არამხოლოდ გემშვიდობებით, მადლობა. უღრმესი მადლობა თქვენ მობრძანებისთვის და